Aba, გადავედით ახლა ჩვენ ტყუპებზე. ტყუპებზე. Და კი არის ტყუპებივით მოკაზმული. რაც მოისმინე ახლა ტყუპებზე, ესე არის. არის ხო ახლა ჩვენთვის გაუსაძლისი. Ara, ცოტა მოვიწყინე უბრალოდ. Ისიც რა არის? Ხშირად მხვდება ხოლმე ბატონო მიხელ თქვენი ვიდეოები TikTok-ზეც, Facebook-ზეც და როცა ჩემ ზოდიაქოს ახასიათებთ ხოლმე, ერთ სიტყვასაც საერთოდ მსგავსებას ვერასდროს ვერ პოულობ საკუთარ თავთან. Ალბათ არსებობენ არატიპიურები და 100%-ით არატიპიურები, იმიტომ რომ ერთადერთი ჩემ ზოდიაქოსთან საერთო რაც მაქვს, არის ალბათ ხასიათის ცვალებადობა, მეტი არაფერი. წეღან ახსენეთ, რომ აი ამას ვენდობი, იმას ვენდობი, მაგრამ აი ტყუპებს ვერასდროს ვერ ვენდობი. Arazdros ar qopila chem tskhorebashi ise ro vinmestvis ramenair sakitkhshi imedi gamesruebina. Fikrob ro qvelaze sando adamiani var tu sheizleba vinme chem garemotsvashi megulebodes, imetam ro pasukhisgeblobis shegrzneba mak imdenad magali ro mirchevnia chemi sakme gavapucho vidre skhvisi. Ari ori tipis adamiani, tipiuri khasiatis matarebeli da aratipiuri. Როცა სხვა ნიშნები უფრო მეტზე გამოსახდნენ და ტიპიურ ტყუპებს არ ავლენს, სხვა ნიშნებს ავლენს მეტად. აი ახლა უყურე ელემენტავად რამდენი ხანი ჩვენ საუბრობ დააკვირდი რა. აი როგორ ზის გაუძრევლად ერთ პოზაში. ტყუპებისთვის ეს შეუძლებელია. ტყუპები როცა ჩემთან მოდის პირად ჰოროსკოპზე უნდა ნახო რა ხდება. აქედან აქეთ. Აქეთ მე ესე, მე იქეთ უნდა გაიხედოს. Sumodraobashia dinamikashi ar sheuzlia es a ese amde khans klasikuri tqupi moqdeba tsudat gaxteba ro da nevrozi daeqeba mixti amiton es aris ara klasikuri tqupebis tsarmadgeneli an gverditi nishani kirchkhibi an meore nishani kuro axtens mazedidze gavnas mzeki konda tqupebshi davodebis momchi magra sheleba mtvare merkuri venera sam planeta moqta kuroshi sastorshi mqavs mtvare rogorc gavarkuia tvare sastorshi mer Merkuri gonebis planeta sheleba 10 ivnis var davadebuli. Nu kuro ikneba Merkuri. Kho, da sheleba es gvadzlebs aeset aiese tqupebi, aba damanakh. Merkuri tqupebi amde khans gaunzrevlat ertkoz. Batono Mikhel, kuro khas vigats auts. Batono Mikhel, akhali tselia da zalyan saintereso 2023 tsels tqupe ის პროგნოზი ასე ვთქვა. კი ბატონო, ვიტყვით. მოდი ახლა ესე ვთქვა, ტყუპებისთვის წელიწადი უდაოდ საინტერესოა და კარგია და რატო? ახლა გეტყვი. პირველი, ხელს უწყობს განთავისუფლებას მარცხებისგან და მარსი, რომელიც ახლა თქვენ ზოდიაქოშია და მარსი არის ცოტა აგრესიის, დაძაბულობის პლანეტა, ის გამოვა თქვენგან, დაქტოვებთ. ამიტომ შესაბამისად უფრო თავისუფლად იგრძნობთ თავს. დემოკრატიული პრინციპების გაღვივების შესაძლებლობა მოგეცემათ. ახალი იდეების, ახალი რევოლუციური იდეების სურვილები გექნება და მათი განხორციელების შესაძლებლობა. მათ შორის ახალი საქმე, ახალი პროექტი, ახალი იდეა, ახალი ნაცნობობა, ახალი მეგობრული წრე, სიახლეების პერიოდი მოდის, რომელიც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ოღონდ, ოღონდ აი ეს ოღონდ მნიშვნელოვანია, ყოველთვის არ უყვართ, არასდროსაც მე ვამბობ, რომ ოღონდ რა არის ხელისშემშველი ფაქტორი და ამის გარეშე ცხოვრება არ არის. ეს უნდა გავითვალისწინოთ, რა გაქვს ხელისშემშველი. Პირველი, აუცილებლად, რადგან თქვენ მოლაპარაკე ნიშანი ხართ, ხშირად გასცემთ ინფორმაციას, რომელიც არ არის გასაცემი. Და შეზმამსაც ხმები ამას იყენებენ თქვენ საწინააღმდეგოდ. ამიტომ იეცადე იმოქმედო საიდუმლოდ. პროექტი გაქვს წინ და წინ უგათქვა. ჯერ ნაბიჯი გადადგი, მერე გათქვი. Машин цахвал წინ. ეს ერთი და მეორე, ნებისმიერ ინფორმაცია გადამოწმე. Არა აღნიშნობა ხელშეკრულებას აწერ თუ ვიღაცამ რაღაცა გითხრა, ფეიკების ალბათობა გაკმაღალი. Ყველაფერი გადაამოწმე, მაშინ წელიწად იქნება გადასარული.